ეს დანაშაული მოგეხსენებათ არის მომენტებული საზოგადოების აშრობის მატარებელი, ასევე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული დანაშაულთან გვაქვს საქმე, შეძენა შენახვასთან. მოცემულ შემთხვევაში პროკურატურის პოზიცია აღნიშნული კატეგორიის დანაშაულებზე ახვითი ზონების შეფარდებისას არის შედარებით ყოველთვის მკაცრი და ყოველთვის უმრავლეს შემთხვევაში ჩვენ ვითხოვთ პატიმრობას. ეს დანაშაული მე როგორც აღვნიშნე ჩემს გამოსვლაში სასამართლოს თემაზე მომენტებული საზოგადოების აშრობის მატარებელია. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მაღალი ალბათობა იყო იმისა, რომ ველოდით ჩვენ ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ იმედი გქონდა, რომ რახან ჩვენ შევთავაზე ძალიან დიდი გია დაგვეთანხმებოდა სასამართლო, ვერ ვიტყვი, რომ სულთან არაობიექტური იყო, იმიტომ რომ სახეზე გვაქვს დანაშაული, რომლის მაქსიმალური სასჯელი არის უვადო პატიმრობა. სამწუხაროდ თვით მოსამართლეებსაც აქვთ თავიანთი კრიტერიუმები, აქედან გამომდინარე თვლი, რომ კი შეიძლებოდა გირაო, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ გარის კამოსამართლემ, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც არის ბრალდებული სკამზე, არის ძალიან ახალგაზრდა და თვითონ მოერიდა მის მიერ რაიმე შემდგომში უთანხმოებას და აქედან გამომდინარე მიიღო ეს გადაწყვეტილება. ასე რომ ცოტათი ობიექტურიც იყო, მაგრამ შეიძლებოდა შანსიც მიეცა მისთვის გამოსწორების, ესე ვთქვა, და შემდგომში რეაბილიტაციის.